მოგესალმებით, მე გორ ყველა თქოს მე წარმოგიდგენ CS:GO Net Openings-ი, ანუ Case Openings. Case Openings და დღეს ვარ ისევ დათასთან ერთად. მესო. ბაროლაშა. მოკლედ, წინა ვიდეოს თუ უყურეთ, დაგვრჩა 3 რუბლი, მაგრამ ნუ პრინციპში 11 დაგვრჩა. მარა ძალიან უაზროდ ვითამაშეთ, მარა დაგიეთ. და მოკლედ, ეს უნდა გავყიდოთ, აი ეს 178 რუბლიანი. არა, 179 რუბლიანი. ხო, რა მშობა. Ну, мину холай. Ну, 1 рубль ту раз. Верти кинеподиш. Да, დაუწყეთ. ოკეი, წავიდა. ესე იგი, აკაუნტი გვაქვს 182 და 30 რუბლი. რომელი გახსნათ ახლა? Ну, ეს გამზადებული ქონდა და გახსნათ 1. მოდი, 1 გახსნათ. აა, ა და და. 1. არა, ფასტი არა. ფასტი არა. აა, ფასტი, ხო. დავა. მოიცეს ეს 179 რუბლი ღირს და რა ქვია? ოკეი. აა, ოფერელს. ეგრეებს აგდებს. ჯო, დაატრია წეღანა. Окей. Окей. Давай, да, open. Миди, ха, ман. Насакетив. Май интересует. О, ეს რა არის? ეს აი უნდა იყოს ხო. ხო. აუ, პროფიტი. შევხტი. ა, ო, პროფიტი. Try again. სელი, რა თქმა უნდა. Try again. რა გაყიდო დებილი ხო არ. კიდე დაატრიალე. პროფიტი იყო. ეცა, მე ჩემ ფასს უყურები, რა თქონა რუბლებში. გაჩერდი? მე გული მეთქი ეს გაკეთებია. ოუ, შუბის. გაჩერდა, და გულზე ჩამივიდა. აი, მოდი, გადავიდეთ. აქ დაგვახავდა. იმ დაას მე გავიდა. გავიდით. ჭირდება. ბიჭო, ჯერ 30 გვაქვს, აი ხა 31-იანები ატრიალე. აი, აი, განახოთ. აი, ხოლმე ჩამო. მან და უნდა გადახვიდე. ოკეი. CS GO Net. აა არა იგენი არის ბათლები ძალიან იაფები ქოვიჩამ აი ეს გახსნა ზევით ადი აი ესენი აი ესენი რომელი გასა მაქიდა აი გახსნა აი აი ესე ხო ეგ 15 იღეს 2 50 ჯილი 2 კი კაი ჯანდები წავიდა იდი და აი ერთი ამ მომდის ნორმალური აი ერთი უნდა ყველა ნორმალური ერთი რო დავიდო საქინე თათვალი მილიან მილი გადა მიდი გადა არ გადა ფული. აა, 20 რუბლი. პროფიტი არის? დიუნ, არ არის პროფიტი. აა, ой, ხო. აბა, თაი ის გახსენთ მაგით. სახო. 10 წავაგით, არა უშ. ერთ ფასტი მიაბა. ოპენ ფასტი არა. ფასტი ერთი. ოპენ ხარ მეგობარო, ოპენ. ფასტი არ გვაწყობს ხარ, ხო ხდება. დრამა დაუმატოთ ხო ხდება. აუ! ასილო. იქ არ გადავა, მარა ეს რა ღირს? ასილო. დაი. გადაო, რა кай არ გიხარია ბიჭო. ბიჭო, იცი რატო? ეს ანუ აზიმოვი აიპ ხის 30 დოლარი. ჰა. და ეს ვარ ყოფილიყო სტარტრაკი. გადავიდოდა. მაგრამ ესე ძალიან მაგარია, გაიდე. ანუ 30 დოლარი რამდენი იქნება, რამდენი რუბლი? აა 70 ლარამდეა, არ უფრო მეტი თუ არა და ერთი 2000 3000-მდე იქნებოდა. გადაო. აი, არა ესეც მაგარია. გადავიდო ჯერ, ჩესგონ რამდენი გვაქვს ჩქვანახე? ეს პროფაზ. ოუ, ჯი. გავიდო თუ სელ, ავედი თუ სელ. სელოლ მიეუცე. ხო. კი. არა, არ გაიტო პროსტა. 300, ჩვენ დავიწყეთ 170-ით. პროფიტი არის. ეხლა რომელი არ მოგწონს? ორი გაიდი, ბა, რადგინ? ხო, რასაცილიო. რადგინ? მაინც არც ერთი არის, არი ყენი. არ ჭირდება. არ ჭირდება ეხლა. აუ, ბიჭო, ეს კიდე უნდა გავხსნა. 3. 3, მიდი. არა, 10. არა, რა ჭირდება? გადაო, რა. ეხლა მე გავხსნა, ეხლა მე გავხსნა. დააჭერ, მიდი. ფასს არ დაჭირს, ეს დაგეხება. 3. დავაი. 2. 1 და მაგრამ დადეს. მიდი. ოპო. გაჭი. მიდი. შენ. მიდი. ამე кайდადე რა. არაფერი. გაგვი დავთამამდი. 25. რა ღირდა? 60. არა, 40? 45. 1 გაჭი, 1 გაჭი. 1. 2 ფასტი. არა, ფასტი არ გინდა. 1 ფასტი და არა, მანახე. ფასტზე მაგას აგდებს, ვიცი? ბიჭო, ფასტზე მაგას არ აგდებს. აი. ან ფასს რა მნიშვნელობა აქვს მაგრამ ანუ ის არის წმო იმენა იმენა უნდა იქ მაინც გადადი რა ღირს ეს 30 მაინც არის იქ მაინც გადადი ორი ჩი ორი რა რა საჭიროა ხო შევნე ხო ეხლა მოდი გამოსნობან კაი მე ერთი შენ ერთი მე დავაი ამას ვიგებთ მილიონები დრაგონ საშო ერთი მე ხა მიდი დავაი დავფიქრებლად ეს ეს ხეს 20 დოლარი თუ არა უფრო მეტი. და არ არის.
არა რატო? ის აკა. არა, ის ასე. ის რა მოგწო? 38. ნუ არ წავალგეთ მეორე. არა, აუკიდე ჩემი ნახეთ. ეხა შენ ერთი. მეთქი იგარიცო. ხო, მეც ვიჭე ძალიან ვიბნე. მიდი. შენ მაგარ დაკვირებულო. სანამ აუ, თავიდან წეღან დანაზიც ხო გიხარდაში. ეხლა რაღაცას დაუიც. მიდი. აი. ავიდა. ესა აი მოიწე. მაგარი იყო. იცი რა არის ხა? ხო. ყველაზე მეც იმას აკეთებია, რა წარმოელია. ანუ ხო შეიძლება ხა ის რა ხდება? ხა ხმა ფიქრობს რომ თუ ადგილას იქნება. შენ არ ისქნებ ანა ანა, მე აქ უფრო ფიქრობ. მარჯვნივ უფრო ფიქრობ მე. ამას ფიქრობ. არ ვიცი. ხა ის იყოს ხომ წემ. არ წემ, კაცო. დაიღადო. შეტებილო. ხატო! შეტებილო შე. რატო არ დაგიჭირე? აუჩ. დებილო. გახსენდი კიდე. ბატერფლაი იყო. მომეთი მე დავარტე. აუ. ეს არის. ოზოთ. შევი ნახოთ. და კონტაქტები ეხა გვა კონტრაქტების საკონტაქტო. კონტაქტები მეც მეტად. და დეგა, ეგეც ადე, ეგეც არა შენ გითხოვ რა. 104 და 419 შეიძლება და ყველა დაბალზე უკაცრავ. აუ, ეხა და გო. ამიკარ. აი, წეღან დანას. იმენა მოგიბა. დანა რა ღირდა? რა ღირებოდა? $70 თუ არა მეტი. დაღვდე. არა, ეგ $100-ზე მეტი იღებს. 20 კაი დაიკიდე, 20 დაიკიდე რა 80-ში. აა ეს წერხო. ხახი, ერთი ხახი, დაიხახი. $80 თუ რუბლებში? 5 მილიონი. 5000. არა, 5000. 5000-ია. წესწერტილ დაიკიდე. 5400. ამბო. 5000. შეტიბიო. აუ, რატო არ დაგიჯერე? ხო გითხარ, უნდა მინდო ყველაფერს. ეს ხოები გახსნათ. ეხლა რაღა დააბრუნებს უკვე. ოდი ისევის გავხსნა, თავიდან ის დავიწყე. ხა, თავიდან რომელი იყო? მაი ერთი ის გავხსნა. ჩემო, ჩემო, რომელი იყო? ჩემო, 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 ჩემო. აი ეს ერთი ის გავხსენია. ისა? ხო. ეს ძალიან ისეთი. ხო, მაჯურ მაგ, მაჯ მარცხნი ეგ გავხსენია ერთი. აა ეს ეს გავხსნა მომდი. ეგ დანა არა ამან. მეცა? აი გავხსნა თორი. ერთი მე ერთი შენ. აი ეს ან ეს წაია მაინც. ეს ღერს $10. მეცა დაატრალარ მინდა. დაარტყი. და კიდე. სად ხახიც იაზროვნებ. ყალჩი ყოლა მაინც არ დააჭირო. ანუ ყველა ამასაც ვაკეთებთ, ხალხო, ხალხიო, გამოწერებო, იუთუბერებო, საბსკრიბერებო, ფანებო, ფოლოვერებო. კარგი ხარ. დააპოუზეთ ვიდეოი და დააპოუზეთ და დააპაუზეთ. დამბელო, დაალიკეთ და დაასაბსკრაიბეთ და კომენტარი დაწერეთ თქვენ რომელს ფიქრობდით და ეხა ეს ხო არის საცემი როცემო. და დანა დაზია დამიჯერა. ვიჩა. ლოქს რა დავიღებ? ჩემ როს ნუ აიღებ ხა და გამოიწედა ეგეთ. ბატონო. ეგ ღირს 155. ხე ყველაფერი იცი. ვიცი ეგეც ხონდა. ესა? ეგ იყოს, ეგ იყოს. არა, არა, მასხნი ექნება. ეს, ეს. აი, მასალ, მაგას ვიცი. ესა? ხო. ესა. ეხა მე, ეხა მე, ეხა მე. ეხა მე. გავყიდე ის, როიცოდა. ვები აღიდეს. ესა, არა, ის მოც მოც მო, იაზონე ხო. აქ იყო. ფო, ფო. არა. ხადი. ოც. შეყარებს კოცნია. მოიცი, მოიცი. აი, ჩამო, იმით რომ დავიწყე, ჩაბა. შენ ხარ გინ, აი, აისა? არა, ის რომელი დავიწყე? 71-იანით. თავიდან რა პროფესია? ხო, სად იყო? არა, დაიკიდე ის გავსნა. ჩამო. ესა? მაიც ზევით ვიღაცები აქვს, მე რა. ა, 15-იანით დავიწყეთ. ეს ხო 15-ში დავიწყე, ეს. ეს რა кейსია, მოდი ნახოთ, აბა. GG აწერია, აბა ნახოთ, მოდი. მოიცა. მანახე. ხუთმეტიანები გახსნა. ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. რა იცი რა ხდება? სადა ჯიჯი? ჯიჯი ნახე რა. აა ისო გახსნათ? არ მოგვდის. არა, მანახე. არ შეგიძლია გაყიდო მაგ რაღაცა და მოგიმა ერთსა. მარკო კარაფერი გასაკეთე. ვითომ? არა, არაფერი იყო. ყოქ? საბა არაფერი იყო. აა ნო აიტემს იეთო ვერ გაიგე? ოკეი, სორი, სორი, ოკეი. 19 ენერგიის ხსნი ხა ერთ ცალს. მოდი, ერთი ცალი ხსნი. ერთი? ადი ზევიც არის. საწაული. აი, რომელი? აი, 15-იანი, 15. აქეც არის, 15-იანი.
არა ეგ ახსენე. აუ ეს უნდა გახსენე. ერთი მომში გახსენე, ერთი საიერი გახსენე ერთი. აგრა ამოდის რა. ო, კაია. აზია. მე ერთი გახსენე, ერთი ხი. აქ აზრი? ერთი ხი არის. აი. ო, ა ტატრაკი არ გაჩერდებოდა. ეს დღეს 1 რუბლი. უბრალოდ პროფიციე ვარ თე. გაიგე. ერთი ზატრიანი. იდი. ეხა ნახე, ეხა უნდა დავარეფრეშო, დაიცი გვერდი, რომ აურეთ ტვინი. ტვინი უნდა აურეთ ხა გვერდს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეგრევე არ ორი არ გინდა. როგორც ია თანამდები ეგრევე ისე წაგება. ნახტავა. ვიციოდა. არა, არა. მიდი და. ეხა ესო ის ხეს. აუ. გადადი რა, გადადი. თუ გადახო გაიარ. აუ ორი ვერ გაიარ. სხვაშო რა არც ისე წავაგით 8 რუბლი. არა, 7 რუბლი წავაგით ცოტა შორის. ცოტა. ცოტა ხომ კაი. ხუთი თეთრია. მოდი ერთი ახსნათ. ფასტი. ფასტი ხიე ბიჭო. ფასტი არ გინდა. ვიცი. აუ ნეტარავის. ერთი ფასტი. ბიჭო, მოგებაში. ერთი ფასტი მე ხი ხო. ის რა. რეზერგა. ერთი ფასტი მახე ვინე. ერთი ერთი ამანახე. ერთი ფასტი მახე ვინე. გავყინეთ ხო? კი, და ერთი ფასტი მახე ვინე. კაი, მიდი. მახე ვინე. აღარ გინდა, აღარ გინდა სოფაში. აგებაში წავედი. არა, არა, იგივეზე ვარ. არა. ერთი, ერთი ნელი, ნელი, ნელი ერთი ცხიე. ნელი? ხო. მე დავარე, დავარე სტარტი. დავარე სტარტი ეს ახალი ის არის. საბაშელო წვე. ეს ახალი ლოგიკა. კებს ხوارინებებსო? არა, მაგრამ. გახსნათ? მიდი ხო. ვითომ თუ სხვა გახსნათ? ახსენი გააკ კიდე რაღაც. ესე, აი, რატო აგიძებს საიდექს? უეს. აი, ეს აი, უკვე მაგაზე ვაყარებ. არის, მოტო. აა, ყველაფერმა ჩაიარა და ნახე რა დაგვიგინო. აუ. ჩემი. ოფიდა. იმენა 10 რუბლი წავაგეთ. კაი, მოდი გადავედი ეს გოლზე, ნახოთ რევიუ კიდე. მაგის გოლზე ბომჟის გახსნა ხო გვინდოდა. აჰა. ჩამო, ჩამო. აა, ხო, ხო, რა. აი, ეგ. 23. ოუ, შიტ. აუ, ღი ესე. კი, კი. ამას რა დაწიხე. იგი кай ხა, ხა кай უნდა მოძ შეჭი. ბოდაო საბექსა ხო, ე. ისა. ბიჭო, რამდენი წავაგეთ? 7 ხო ნახოთ. ეს რა. მაგა, ესა და ბიტკოინ. ბიტკოინ რა ხეს მოდი უცება. აი, კარგი. ნუ 60 რუბლი. აა, უნდა დავარდნილი იყოს ეს თვას. მე ხო თამაშობს ეგ. აჰა, კი. 289. აუ 60 არა, გაჩუქები. და დიგრი ვნახოთ ამის მერე. ერთი მე ეს და დიგრი ვნახოთ. მიდი, დაჭერ. აი, მიდი, მიდი, აუ გაჩერ, იმაზე გაჩერ, გევედრები. არა, ეს ხეს. გაჩერდა? აუ. იგივე მოგდა, აი. დავაი. აი, 80 რუბლი გქონდა აკაუნტზე. ოცა? ოკეი. აა მეგონა ყალის ვოდა. ხო რაღაც დავწესეთ ხო დაიგეთ. ფაშე. დიგლი. მიდი ზმა, ერთი სადე, სადე. აზრია. აი ეს დიგლი მაქ მე. ხო, აა რა ღირდა? არ ვიცი, ას რაღაც. ანუ მოგება მაინც არის. რა ვიცი, ჩემი არის. იყო დააჭირე და მე არ ვიცი. 2 რუბლი დაგჭა. ყველაფერი. ოპა, მიდი გაჭ. ეხა არ გადახვი. რა ღირს? ქრიმსონ მოები. დეზა დიგლი. მიდი. 250. წავიდა შემიროს. აუ ვიდეოს ვაგზელებს ხალხი, ეხა უნდა მეცხარე. დამთავრდა ვიდეო, კარგად იყავით. ვიდეოს ვაგზელებს, წავიდა. ეხა მე. მედი გაყიდე, უჭერ გაყიდე. და გახსენი კიდე ერთი. რო გეუნე. მოგება არი ამ იმედზე. ძერა. ეს ის არის, ეს ის არის, გიში რომ ანახე? ეს ეს. აბა ამაყები მე. გაჭ. როკა. მედი. ხორ. ხორ. ხატაო, ფაფი. რა მაგარი მოგება. ეს აი, მე მალე სანამ პალასაზეა მანამდე, სანამ გააჩერეს. აი, ეს გოგო. სანამ გააჩერეს კი არა. სანამ გააჩერეს. აუ, არა, მიდი, მიდი, მიდი. გაჩერდება. სო. ხო, რა ღირს ეს 30 ღირს მე უკვე. ნუ რა თქმა უნდა. ოკეი, კაი, გაყიდე. იყოს ოფს დიგის კონტრაქტი გავაკეთე თუ. გაყიდე, გაყიდე. აზე არ მგონი აზე. კაი, ერთი, ერთი და სო ბოლოა ეს. ბოლოა, მიდი. ხო, აი და. ვაი. აუ, ეხა ეპიკი მოინდა. მიდი, გაჩერდება იმაზე. აუ, ჩემი დიგი გაჩერდა.
ეს რა არის ფაქტორი? ეს ასოცირებს ხო? არა, მე ფაქტორი ნიუ კონტრაქტი. აუ, ეს შენ ერთი. კაი, მოდი კონტრაქტი ორი გვაქვს და ერთი. კაი, მიდი კიდე ერთი. ეხა შენ. დავა რესტარტოთ. სამა შელოცვები. მოუძებს ხოლმე შორის ძალიან კარგი. ლოგიკაა რა, ხახი რა. წავიდა 3, 2, 1. ლოგიკა. ძა ხო? ჟერტ ნახერა სნაიპერები სნაიპერთა მიუშვი. ესა? ა მარცხნივ, მარცხნივ, მარცხნივ. მარცხნივ ბიჭო. ჯერ რა გინდა ესე? აა მაში მასობაში ნახერა და. ა თუდი არ არის. აი ესა დააგდეს. სახარ. აი ესა დააგდეს. ბიტკოინი, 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 ბიტკოინი. აი, წავედი კონტრაქტი. კონტრაქტი, გული. ოუ, 3 ტიგლი. დადე. 163 და 600. ეხა ცუდი რო დააგდეს, ალბათ ეს. უაფერს ვერ ზომიტონ დააგდეს. 500 აუ 53 დააგდო. აუ არა და მოც რა ღირდეს ითო? 40 40. ერთი 120 გავაკეთებდით რა. გაიდე მიდი, აღასეულდო. მოდი, ნახოთ ელონ მასკი, აუ რა ღირს. ოკეი, მეცო. ისე მოდი ხა ჩვენ ავარციოთ. მოდი ეს გამოცნობანა ის. კარგად მივდიოდი. ჩი არ მგონია ეს. ერთი. დასო. არა მე დიგლები რო არჩი? ა დიგლები. მადლობა. ეს თუ ეს ეს. ერთი მე ეჯემე ჯერმა. შიტ. ესე მოს და ა რას მოგწე? ეს ის. აუ ახლს. შიდი. ეხა შენ. არა აღარხსნით. რეკეთა. მაც ფული აღარ გვაქვს. ხო. What the? What the? მანე ხლა აუ 15-იანებს ხსნი ძალიან მომეწონა მე. ესა ხო? ამას. არა ბომში ბომში ამოგივიდა ხა. ა მადა მოგივიდა თომში. ბომში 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 იყო ძალიან მაგარი მეწონა. კაი კაცი. ხო ნახე თან. სვაუ შეიძლება. ხერი. საჭმელი. მიდი მიდი. დავტევთ. საჭმელი. სხვა წყალ არა. არა, დიახ, არა. რა გინდა? შენ დაგინაცი. ეს გაჩერდება. პეტო აი, ეს ღირს 3 დოლარი მე მგონი. ხო. მოგებარია რა გინდა? კიმარ. აუ, პრობლემი უნდა ღირდეს. გავყიდე კიდე ერთ ხოგემონე მაგარია თქოს ეს საიტი. აუ ბომჟია წერია და მეთქი ბომჟი საიდან მოიტანა თქო. აა არა. აა შემდეგი ვიდეო ამ ლაიქსი აბა საბექსი. ო მიდი. საბექსი შემდეგი ვიდეო ამ ლაიქსი. აა შემდეგი ვიდეო მოდი გადავიღე. ო ო ო მოიტანა მაინც მოგება. შემდეგი ვიდეო გადავიღოთ მოდი 30 ლაიქსი ისე. მაგრამ შემდეგი აუ მაგოცო. არ მეგონი დავამთავრებ ამ თემებს. ამ CS:GO-ს შეიძლება გადავიდეთ. აა რა დადეს. აი გავყიდეთ და მოდი ის სხვა кейსები გავხსნათ 15-იანები. მოდი გავხსნათ, რომელი გავხსნათ? Cyrex. არა. ესა? მოდი აბერტი ეს ორივე გავხსნათ. ორივე დახსნილი გვაქვს და ეგ გავხსნათ, აი გავხსნათ. ისინი არასდროს გავიხსნათ, ნახოთ. ყველა ნახოთ და ისა. რეიგი გავიწერე. აბა, მოიც რეიბიო ნახოთ, ყველა კი უნდა გავხსნა. ეს ძალიან უაზრო. ფაქტორი ნიუები იქნება არის. ერთი წონი. ეს კაია. მადა მოვაგდეთ აზიმომი. აქ რა ხდე 30-იანი ესა? ო, შიტ. ო, ეს მაგარია. აი, გუთფელია. აქ რა ხდება? აი. დააწერნე პირველი და რეიგიოვით მიყვეთ. ესა? პირველი და. აზი არა აქ მგონი. ამას აზი. ამას აზი. რაღაცას დაგვიგდებს 15 ზემეც. ამის აი. დახტო. აუ, ლეგენდაზე გაჩერდა. აა, ატრაკია. ეს რა არის? 11 მაინც არ ღირს? ახლა მე და. ოკეი. კაი, მე დააჭრი. აი, ამაზე უნდა და ერთი რამე რომ მაინც დააგდეს, მაგარი ხო. აი, გაამართლე. ამაზე მეტი მაინც დააგდეს, ასე. უნდა გაამართლეს. აი, 11 მაინც ღირდეს ახლა. ერთი. ეს უჭელი ორი ღირს. რა რა გერდა თავიდან? დაჭერე და განახო. ზუსტად 0.7 წავალ. ოპა, აი გუკო სერიოზულია. ეხა აქ რო წააგო ბიჭო და პრობლემი რომ მოხდეს ხო გარეკო. დი, ამე кай. ამას ვერ დააგდებ რა. აი გად აა გადავა. ლეგენდაზე უცნობი და იმას ვერ გადავა. აი ეს ძალიან ტრაშის იყო. აუ, არ გარისკო აზე რა. არა, არ გინდა. ვიცი. პასტია გინდა. აუ, კაი დააგდი რა. აი, ის მაინც. ეგრა, 11 ხერხი მაგონ.
აუ, სად გადაარჩინა ამ кейსმა ეს ვიდეო? ამ кейსმა? ან დათამ, დათამ და кейსმა ორივე, იმიტომ დათამ დააჭირა და მეთქი აზრი არ აქვს და ყოველ იმაზე არა, ფადა. დათამ დააჭირა кейსმა. ბიჭო, გადაარჩა ბიჭო ვიდეოს დამთავრებას გადაურჩა. ბიჭო, ეგრე რო დათამ. ორივეზე რო გადავიდა. მოწავალ გე ცოტა. მოიცე, აბერტი აქ რა გვაქვს რამე საერთოდ? არა, არა. არა ხო? არა. აფიერ გოგო. ყველაზე მაქსიმალური ჩვენ გაგდებული 270 რუბლი. ეგეც მე. 270 რუბლი. 70. გამოსმანა? ბიჭო, გამოსმანა საზეერაკ. მოდი შნაბო, თქვენ ვიცი დავიწეთ ადრე. ჩამო. აი, ადრე ვიცეთ ადრე. აი ეს. აი ეს ხო, აი და. რომელია? ესენი გამორთეთ. არა, საჭი. აი მან მან დავაგდეთ მე და შენ, აი ნახე. ა ხო. მან დავაგდეთ ყვაფე რაც საჭირო იყო. მოდი, გავხსნათ ერთ გავრესკოთ. მოდი, არა. გავრესკოთ. ხო. 3 2 1. აი. დავდე ხა. Butterfly to გინდა ხა მე. ხაჭი, არ გადახვიდით ხო? სწორედ არ ჩვენი რა. 57 რა ღირს. 150. აი, ყვიცი რო და. აა, გაიდე. ხა მე. მაზე. ფასტი არ გინდა, ფასტი. ორი არ გახსნა, არ გათანანებ გინდა. შოთა გო. აუ, საკაირო ამ მოგდოს. აი, ხო, დანა დავაგდო, გიფიცები მოგდო აქ და მეწავიქებს აქ. აუ, არა, არა. არ. მაინც გავხცირა. მოიც ეს რომელი აღერს. 1000 დინარი წაგებაში არის. 9 რუბლი. დაახლოებით წაგებაში, აი დაახლოებით წაგები როარსებს, ხო იცი? იცი? აუ ეს ვოდკა, ვოდკა კი. ხომიში, ბარა ვოდკა რა ის კიდე. ეს ეს double your winnings. აა ეს შეჯიბრია. მოდი ის გავხსნა, შე ისა გამოცნობანა. ესა? გამოცნობას აზე არ ქმეს დაუყვიდან. 1 წრა. გინდა. ვიცა. მოდი USB გახსენი. ესა? დიგლი. ხომოიტანა დიგლი. დიგლმა ხომოიტანა. ეგენი არ მოაქვს ვიცი. ესენი? ეგ რებელები არ მოაქვს. აი. ვითომ? დაჭირე. ხა მე ვაჭე. აუ, აი ეს ის არის ხო? დავიდე. გიგს არ უღალატებ. გიგს ერთის კი მაგდა. მაშინ შეკამ ყველაფერი რა. ღიხვეწები. ეხა ის როგორ გეც? ცუდი არის ხო? მოგდის. მარა არ. 1 რუბლი გვაკლია თითქმის. დაახლოებით რუბლი და 44. აი, რატო არ გაგებინეს ეს საიტი არ მისმის? ეს კეთილშობილი ხარ. 15. აი, ესა. ბომჟი არ შვება. ბომჟი. აი, ჯარტ. მაგარი ბომჟი. შენ მეგობარი ბომჟი. მე თუ მიგლოს მაქცემ. ამიშნალე მე. მიდი. ამი кайდა. ეს ხეს ერთი. იმენა ის არის. პროფიტი. ფასტი არ გინდა, ფასტი არ გინდა. აი ეს შეიძლება, აი ეს. მიდი, ამი кайდა ალბე. აუ. აი ეს მიდი. გადათი მაინც როგორი. იო, ჩემ. აქ იმენა პროფიტს მიგდეს. უკვე შევიზღდი მე გონდა. აღარ მოჭრნა. მოგწავაგებ დღეისთვის რა. ხო, რაღაც დღეს კარგი ისინი ამოაგდეთ ზოგიერთი, მაგრამ მე ცოტა უაზრო დავაგდეთ და დავხარჯეთ. ესო ახსნა. გახსენ, არის სულურჯებია. ხო? არა შეიძლება. ესე ხო, ის ეს кейსია. ის რა გახსნა, 7-იანები რო არის, პატარები. კონტრაქტებს შევაგდოთ. ხო, აი ესენი. 10-ი ხსენ. 10-ი, არა 10-ი არ მოგწე 5-5. აი როიანი გახსენ, როიანი გახსენ. აი. როიანი გახსენ. რამე გახსნათ როიანი? აა 3. ნაბიჯს მოგივარა. 3. მე გონი 4 არ მოგივა. აი, აი 5 ნახე. არა 5. 5 არ მოგივა. გახსნა? მიდი. წავიდა. მიდი. და ნისა, ჰოლი ვიდი თუ ჯირო ხსნიან თანის кейსი ხელცან ყაყალდება და ჩვენ 32 მილიონებზე ვიცენტრები. დავიდა. ესენი ღეს 1 რუბლები. აა. პროფიტი არისე. უთო. აა, კი. რა უთო? დავედი ხე კონტრაქტი. კონტრაქტი. აუ ხა უეჭველიცუც დააგდებს. იმისთვის რომ დააგდეს. გაიგებდები. ეს ის იყო მეგობრებო. 80-80. ეე, მაგარია. რუიანის, რუიანში შედაკი დეპრესია გააკეთე. რუიანი. რუიანები გახსენე.
მედი. ეს ის უკმა. რამდენი ტაბი რატო მოგახსნები? აუ ეს რამდენი რა მომდის ჩემი? რეკლამა ეყვა. კაი. 10 არ მოგვიგო. 10. სასიარა. რატო დაპიკდი? ბიტო. აუ ეს 80 რუბლი. ეჩი ეპიკი და ეპიკურა თქვენ რო იცით რა. ეს აი მე მოგცა 80 როგორც ვიცი. 50 და 80. სუდი არ არის. 50 რუბლი ნაკლები. აუ ეხა ესენი რო დააგდო. დანიშ კონტრაქტებს აკეთებენ რა ჩვენ. ყველა ეტევა. და ჩვენ 203 რუბლი გვინდა. ზესაცი სუდას იყო მეგობრებო საბა და მოი 177. აუ ეს რა კამბექებს აკეთებს ხოლმე? ამას ხარდა. ვაიცი გავყიდოთ. არა ძმა დაიტოვე, არა. რა უნდა დაიტოვე? უნდა გაყიო, ბა. ნახე ხა. აუ, რუიანები გახსენი მაგარი კამბექია რუიანები. მიდი ერთ შენახა მე, მე. დაჯერა. მიდი გახსენი. ხო. გახსენი მიდი. რუიანებში გადავიდეთ მოდი ხა. გადავიდეთ რა. და ანუ 10-ე ეს ნუ გახსნი. 10-ე ეს ნუ გახსნი. მოიცა 10 ვარ გახსნა. 10-ი. აა მოდი. აა ეგ რა არის? 1 არა. არა, არ გინდა, არა, არა, არა. აა გავორთ, გავორთ, ეგ არ გინდა. აუ რა გამორთო ჩემ. აა ხო. არა, ეგენი აა 5. ხო, კაი, 5 გახსნა მიდი. 5-ს მალდო ხტირა. აუ მიდი რა, კაი დააგდირა. მაჩი? აა აი გოგო. რა იღებ ნეტა? ოღონდ რა გიდა 49. აი დუარ და იდო. აა ხო. კიდე ერთ ზატრი, კიდე ერთ არა, ტრაიგენ, კიდე ერთი ცრო სრული კონტაქტი. 4. 4 არა იგივე, ფასტი მე აბა ერთი. დადებს. მედი. აა ცოტა შევაგებთ კონტრაქტი. ძალიან ცოტას. ას თავარი ვიდეოს ვაგძელებთ. ას თავარი. ჩვენ ახა ფული რადგან დრაგოლორები და მეთუზები გქო გადანი. ხო? აბარა. ლასოს. აბარა. ასამოს და აუ რუიანებს ხსნი რაც არ უნდა მოგი. აი ვინა ახ პროფიტიშა? ბიჭო, გაწი. მე ვარ თავარი. აბარა, უცა. სადა რუიანები? ანუ უშენ ნიენ. აა მიჯიქსი ახსნი ჩემი და. კაი. ბიჭო, ეგ ზურიანებია და ჩვენ ახა. არა, იაფიანებია ჩვენ ხსნი. აა 274 დააკვირდი? და ვინა კაჭა? ხო ისე ჩვენ ხო. 5 მოდი 5 10. მიდი ხო, 1 5 შენ, 1 5 მე. ფასტი არა. არა, არა, ფასტი არა. მეორსა მიგა. ეხა მაგარი დააგდეს ჩემ. სხვა შორს კალინი ღირს 5. აუ, ეს ხანდა. 2 რუბლი წავაგე. 1 დიდი. მანახე, ეხა მე. რუმი მოგა. და გახსენი, ფასტი არ გინდა. 1 ის ისო დააგდეს ხო, კაი. აი, 1 ცალი რომ მაინც დააგდეს. აა. მაინც ყოფილობი ამბობთ. რომერო. რა დაგდო? კონტრაქტი, კონტრაქტი, კონტრაქტი. ფეგი. კონტრაქტი. არა, ეს სკრეჩი. ეხა მე შევუკდან ისო, მე კაში. გამოგივა, დამჯერე. სამ დააჭერდა, ისე ჯერ ნახო რამ რა ღირს. მოიცა, არ დააჭერს 66. 66. 66 მეტი უნდა დავალო. ნუ ამ დასრულებული აქვს 20 ლაიკი. მიდი. 205. 205. აუ! ამ ვიდეოს სათაური არის ეპიკური მომენტები იმის საბას და დათასგან. ბიჭო, 8 რუბლიან იმეს თამაშობ და რეებს ვაგდებთ. ბიჭო, სელი დააჭირე. იყოს იქნება შეგჭირდეს. აი, 184 კიდე გვაქვს. ჯიჯი, რუიანები, რუიანები დასცხე, რუიანები დასცხე. პროფიტი აქვს მაგარი. შეიძლება მე გადავიტანოთ აქ. შეიძლება თავიდან ვერ იმახსოვით. არა, არა. ფასტი 1. არ, ფასტი არ გინდა, უფენი არა. 1 ისეს და შეიძლება უფრო გააკეთო. მიდი, 1 ცალი დააგდე ეპიკი. 1 ეპიკი მეტი არა. აი, არ გინდა, როგორი. მე მეგონა ასე წოდა არის. 15 მეტი. არ გაყიდო, არ ხედავ როსე. არა, ხო, 5 რაიან. 15 მოვიგე. ხო, დიახ, გავხსნათ 5. 4. არ მოგვიდი. 5 5 5 5 5. 5 არ გინდა. არა, 10 წერტი, 1 10 წერტი. რა, 10 ბიჭო. აი, 4 4 4. Open. ჯერ აკაუნტი კიდე გვაქვს, მოდა ვწირდეს გავყიდეთ იმას. აი, ხელი მომდა შემატარა. მიდი, მიდი. გამი კაი. რაიმე. აი, კაი არ მოგწვი. ხო, ესა. 12 13. აი, გაიგო. ეხა მე შევიდა, შევიდა. 2 2 მიდი 50 ჯერ. აი.
არ მე კონტაქტს აჭერ და სანამ დააჭერ იმას მაჩი მაიცა ახერდა კონტრაქტ ეხლა ლურჯები შევიდა ანუ ჯერ მარტო აი ლურჯები ხო არის უფრო გამოკვეთილი შევიდა მე აი ხელი მა ანახი ანუ კაი ჩაწავიდა აა მეთქი დაგვსტაფდეს ეს აა ეს მეთქი სწორა მოგო უი ამის მაგასაც შევიტანდი ხო ის კიდე კაი რო არ გეთქვი59 59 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
Okay, what's it? Okay, that's how we know. I know, rather than that's what I did. It's a bit of a video. Okay, go. Ask what you said. Ask what you said. What is it? It's a good ball. Hey, Chamodi, it's a mistake. Chamel. It's almost coming at the end of the snow in the air. With the oxen. But I'm going to just sound that I'm going to go to the house. Aye, that way da. Hotiyar ginda. Oh, this is that real. Taiga, open match. Open matchi. That way da. I'm going to go to the next one. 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 Kachet de ba uicho li kachet de ba Gigi. Opa. Gigi. Me da wachi. Kara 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 kara. Shudiyara ginde. Vitao. Shudiyara kara. Agi ba shi kaut nunse nunse vi kaut. Ma ite saidan agdi me bicho. Arje da swafsha. Shudesu ara. Chemi computeri utkari ma lera computeri ma. Aisami. Da utkiga betiran. Vizier. Kaimo cha.
ეგ რა არის? მე საერთოდ დააჭერ, აა 79. ბიჭო, გავყიდოთ რეებიც აქვს, მე მგონი. ერთი გვაქვს მარტო და ის შემდეგ ვიდეოს ისო შემდეგ. აა ის ხომ, ის ხომ. მახსოვს პრობლემა. ერთი ის უნდა ცხადოთ და ხო? არა. არა, აზგერა. მე რა დამჭერ წეღან დანაზე ხო წააგე? კა, ეხა შენაჭერ ორივეზე. აღონ დააკვირდი ჯერ. ეს ცი რა არის? რა არის? სამოძვირი. ეს ძვირი, სამოძვირი. ეს ეს 20. ის ნახე სადი 20. აა, რუიანებს 20-ს გაგახსნევინებ. აი, ხარ რუიანებმა რომ გაამართო ჯიგრობა იქნება. არ თუ 7-იანი. ხოდი 7-იანი ჯობია. ორი. წავიდე. M4A4-ა მარჩუნე დეზე. რა თავარია ლურჯი. არ წავიგე. 1 რუბლით მოიგეთ. ოკეი, ოკეი. 1 რუბლით. კიდევ ეს, ამას სხვაებს ნახოთ. აუ, ეს BBC რომ ახალი. BBC თუ BBC რომ არის? BBC-ია. BBC არის ეს ტელეარხი. ახო, მეცა ეს, ნახტა ეს რა არის. და 11-ანებიც არის. 11 ნახე, აბა 11 ნახე. რაღაც кай ბანერი უდევს და. 11 ნახე, 11. ოცე ჯერს ნახოთ. ეხა ამაში ლეგენდარები ეგდეს. დაგიდე რა ხცენო. გაჩიკე. და ওই ლეწე. ავაზე. ლეწე ჯური ეღირება, ვიცი. კაი, წავიდა. ეგ 6 რუბლი. კაი, ერთიც დავატრიალოთ, მოდი და ეგ არის. ახლა მე. მე დაატრე და ბოლოა ეს დაატრიალება. და ბოლოს ის ვიდეოსაც დავატრე. ეს საფის მეგობრებო ეს იყო. აჰა. დაატოვეთ საბას მე ნა არა, რეზერგას მე ნათქვა თამზაფი. აუ მიდი. რომ არ გამოგცეთ ვიდეოები. 56 რუბლი. კაი, მოკლედ. არა, 0.50. აუ უბრალოდ გოდიში. მოკლედ, ისე წამლა დაგჭაი მაშინ. ესეი available for sale და 225. კაი, 225 გვაქვს შემდეგ ვიდეოსთვის. ესენი გავთ შეხვა და მოკლედ მეგობრებო, დღეს ეს იყო. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, ისეც მოგეწონათ და ლაიქეთ და გამოიწერეთ არხი. და დღეს ჩვენთან იყო დათა. შემდეგ ვიდეო 20-ზე დავაყენო და 30-ზე, ხო? 35-ზე აბა. შევისებ რომ გადავიღო. კარგი იყავით და გნახავთ შემდეგში. ჩაო.